იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებიდან 5 საათი გავიდა. მიხელ სააკაშვილის პოზიცია ამ დრომდე უცნობია. Სწორედ პატიმრის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული არამხოლოდ მისი პირადი მდგომარეობა, იმ ადამიანთა ბედიც, რომლებიც მისთვის შიმშილობენ და ქუჩაში ახლა აქციაზე დგანან. ჯერჯერობით ვიცით ის, რომ ყოფილ პრეზიდენტს ისევ მოთხოვნები აქვს. ამჯერად სურს, რომ გასვლის პროცესში მისთვის სანდო და სასურველი ადამიანები თან ახლდნენ, თუმცა მანამდე კი ან არა უნდა თქვას. სოფო ბერძია პირდაპირ ეთერში. ფათია, 5 საათი გავიდა შეთავაზებიდან, როგორც თქვენ თქვით, და დაახლოებით 2 საათი მას შემდეგ, რაც მიხელ სააკაშვილთან საპატიმროში შევიდა მისი ადვოკატი ნიკა გვარამია და ჩვენ ველოდებით, როდის დაატოვებს ნიკა გვარამია ციხეს და როდის გვეტყვის, როგორი არის მიხელ სააკაშვილის პოზიცია იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებასთან დაკავშირებით. მანამდე მაყურებელმა იცის, რომ დაახლოებით 15 საათზე გაკეთდა შესაბამისი განცხადება იუსტიციის სამინისტროში. მინისტრმა ბრეგაძემ შესთავაზა პატიმარ სააკაშვილს, რომ თუ შეწყვეტს შიმშილობას, მაშინ ის გადაყვანილი იქნება გორის სამხედრო ჰოსპიტალში, რომელიც სპეციალისტების თქმითაც არის მრავალპროფილური კლინიკა. ასევე იუსტიციის მინისტრის მხრიდან განცხადება იყო იმის თაობაზეც, რომ აუცილებელია ამ პროცესს სააკაშვილის მომხრეებმა და თანამოაზრეებმა, მისმა პარტიის წევრებმა არც ერთ ეტაპზე არ შეუშალონ ხელი და მით უმეტეს არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გაიმართოს საპროტესტო აქციები გორის ჰოსპიტალთან. დღეს განვითარებულ მოვლენებს ცოტა ხნის წინ განცხადებით გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი საომე ზურაბიშვილი. მიესალმება, რომ არსებობს გეგმა მიხელ სააკაშვილის ციხის მიღმა სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანის თაობაზე. ის ამბობს, რომ ეს გეგმა პასუხობს სტრასბურგის სასამართლოს რეკომენდაციებს. ამას გარდა საქართველოს პრეზიდენტი მიესალმება ელენე ხოშტარიას გადაწყვეტილებასაც, რომელმაც უკვე შეწყვიტა შიმშილობა და მიესალმება იმ განცხადებებსაც, რომელიც გაკეთდა ოპოზიციის მხრიდან იმის თაობაზე, რომ ისინი არ გამართავენ საპროტესტო აქციებს გორის ჰოსპიტალთან, თუ მიხელ სააკაშვილი გადაყვანას დათანხმდება. მიესალმები ყოფილი პრეზიდენტის გადაყვანის გეგმას გორის სამხედრო ჰოსპიტალში, რადგან ეს არის ადგილი, რომელიც აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს, როგორც სამედიცინო, ასევე უსაფრთხოების მიმართულებით. ამდენად, ეს გადაწყვეტილება სრულად პასუხობს სტრასბურგის სასამართლოს მოთხოვნას, რომელსაც წინასწარ დაეთანხმა თვით ყოფილი პრეზიდენტი და განაცხადა, რომ შეწყვეტდა შიმშილობას მულტიპროფილურ კლინიკაში გადაყვანის შემთხვევაში. მიესალმები ასევე ელენე ხოშტარიას გადაწყვეტილებას შიმშილობის შეწყვეტასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანი და სწორია ოპოზიციის მზაობა არ გამართოს საპროტესტო აქციები კლინიკის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე ზოგი პარტიის გადაწყვეტილება პარლამენტის ბოიკოტის შეწყვეტის შესახებ. დღევანდელი გადაწყვეტილებები წინ გადადგმული ნაბიჯია, რაც საზოგადოების დაწყნარებასა და ქვეყნის სტაბილურობას უზრუნველყოფს. სწორედ ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ინტერესებიდან გამომდინარე და ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების სისრულეში მოსაყვანად, რომელსაც ობსტრუქციული პოლიტიკური ძალის წაქეზებით არასრულებს, პატიმარი სააკაშვილი თავაზობთ შემდეგს, რომ იგი გადაყვანილი იყოს გიორგი აბრამიშვილის სახელობის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალში. ეს არის ადგილი, სადაც მისი ჯანმრთელობა და უსაფრთხოება სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალურად იქნება დაცული. კურნალობის კურსის დასრულების შემდეგ იგი გადაყვანილი იქნება რუსთავის ნომერ 12 პენიტენციურ დაწესებულებაში. აქვე ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ ოპონენტების მხრიდან ნებისმიერი სახის პროვოკაციის შემთხვევაში რამაც ხელი შეიძლება შეუშალოს პატიმრის გადაყვანას და შემდგომ სამედიცინო პერსონალის მუშაობას, პატიმარი გადაყვანილი იქნება ნომერ 18 დაწესებულებაში და ნებისმიერი კანონდარღვევი უმკაცრესად აგებს პასუხს კანონის წინაშე. მიხელ სააკაშვილს არ აქვს წინააღმდეგობა გორის ჰოსპიტალში გადაყვანასთან დაკავშირებით. ამ განცხადების ავტორი მისი პარტიის წევრი ეკა ხერხეულიძე გახლავთ, რომელიც ცხადია აქ გლდანის პენიტენციურ დაწესებულებასთან იმყოფებოდა უშუალოდ საპატიმროში, როგორც გითხარით მასთან ერთად. ახლა არის ნიკა გვარამია, მიხელ სააკაშვილის ადვოკატი, ასევე აქ იმყოფება უკრაინის საელჩოს წარმომადგენელი. ეს თავად პატიმარმა სააკაშვილმა მოითხოვა, ასევე ციხეში ცოტა ხნის წინ შევიდა მიხელ სააკაშვილის პირადი ექიმი. ხერხეულიძე ამბობს, რომ ახლა ტექნიკური დეტალი არის ერთი კონკრეტული და პრინციპული დასაზუსტებელი, რომელსაც გადის სწორედ ამ წუთებში საკუთარ ადვოკატთან პატიმარი სააკაშვილი.
მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილება და არჩევანი არ ყოფილა საქართველოში, რომელიმე ჰოსპიტალში მოხვედრა. იქიდან გამომდინარე, რომ მის პროტესტს, შიმშილობის ფორმით გამოხატულ პროტესტს შეუერთდა ძალიან ბევრი ადამიანი, ის განიცდის ძალიან ამ ადამიანების მდგომარეობას, განსაკუთრებით ელენეს მდგომარეობას, რომელსაც იცით, რომ 17 დღეა დღეს შიმშილობის და რთულად აქვს უკვე ჯანმრთელობის მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, ითვალისწინებს ამ პოზიციას, მას აქვს ერთი პირობა, რის გამოც დაიბარა იცით უკრაინის კონსული და საკუთრივი ადვოკატი ნიკა გვარამია, მათთან ერთად გაივლიან ამ ტექნიკურ დეტალს და შემდეგ ნიკა გვარამია მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. კიდევ გეუბნებით, რომ მას წინააღმდეგობა არ აქვს გორის ჰოსპიტალთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილის საბოლოო სიტყვა მისმა ადვოკატმა ნიკა გვარამიამ უნდა თქვას, რომელიც როგორც გითხარით დაახლოებით 2 საათის წინ მოვიდა აქ გლდანის ციხესთან და მასთან ერთად საპატიმრო დაწესებულებაში ასევე იმყოფება უკრაინის საელჩო წარმომადგენელი, ესეც პატიმარ სააკაშვილის მოთხოვნა გახლავთ მედია ვრჩებით ადგილზე და ველოდებით, რა იქნება პატიმარ სააკაშვილის საბოლოო სიტყვა, მიიღებს თუ არა ის იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებას და შეწყვეტს თუ არა შიმშილობას და შესაბამისად გადავა თუ არა გორის სამხედრო ჰოსპიტალში სამკურნალოდ.